ესე იგი შეგვიძლია დავიწყოთ. მოგწონს ფრაზა ღვინო დუდუკი ქალები? არა. ქართველები ყველაზე კარგად ღვერიან? არა. კანონი ბერძენ დაგირღვევია? კი. შენი დანაშაული სხვისთვის თუ გადაგიბრალებია? კი. გაგიკეთებია ისეთი რამ, რასაც ვერავის ვერ ეტყვი? რა თქმა უნდა. მწარედ მოგიტყვებია ადამიანი? კი. შენს თავზე თამამად იტყვი, რომ კარგი ადამიანი ხარ? არა. ახსარებ ჩაგიბარებია? კი. რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია? კი. ეს ცხოვრება შენთვის რთულია? კი. სიღატაკე გამოგიცდია ცხოვრებაში? რა თქმა უნდა. სხვებისთვის კარგი ადამიანი უფრო ხარ თუ ცუდი? კარგი. პოლიტიკაში წასვლა რომ შემოგთავაზონ, საომალოდ დაფიქსდები? არა. ღამე რომ დაწვევი, გაგიფიქრებია როდესმე რომ აბა მე დღეს ვის რა ვარგეო? კი. შენი სვენელის კრიტიკას უპრობლემოდ ხვდები? კი. ფონოგრამაზე ხშირად გიმღერია? არა. ცხოვრების ახლიდან დაწყების შანსი რომ მქონდეს, ისევ მომღერალი და მსახიობი იქნები? კი. ეხლა რა კითხვებსაც გისვა მელოდი ჩემგან აი ამ კითხვებს? არა, უფრო რთულ სალოდი ხო? აი იოლად გამოწვევი. ვერა მე დამაფიქრე ძალიან ძალიან. და შემაინტერესებს ბოლოს მოგეწონა თუ არა ჩემი რუბრიკა კი ან არა? ძალიან მომეწონა, მე არ ველოდებოდი. განსაკუთრებით აი რომელი შეკითხვა მოგეწონა? განსაკუთრებით მომწონს აჰა. აგარ გახსოვს? ფონოგრამაზე ხშირა თუ გიმღერია თუ არა? როგორ არ გიმღერია? არასდროს არა. არასდროს არა, ალბათ. შანსერალი ერთხელ მაინც არა ტელევიზიაში, აი დაგიჭირეთ ყოველში. ხომ არა, ხშირა გიმღერია, ო შენი კითხვა იყო, ხშირა და არ მიმღერია. ეთერში იყო რუბრიკა კი ან არა?